ხალხისა და დრამის თეატრი ის ადგილია, სადაც კლასიკურ დრამატურგიაზე დაყრდნობით თეატრალური ექსპერიმენტები ხორციელდება. წლების წინ დავით ოიაშვილის დაწყებულმა ექსპერიმენტებმა ახალგაზრდა მსახიობებთან უკვე სასურველი შედეგი გამოიღო, რაზეც ბალიშის კაცუნა სპექტაკლი სამი ანტრაქტით და მსუბუქი ვახშმით მოწმობს, სადაც მსახიობთა ანსაბლურობაა მიღწეული და გამოხატული. რეჟისორის ახალ წარმოდგენაში მაყურებლისთვის ბევრი კითხვა ისმება. იცოდით, რომ ექვსი ადამიანის მკვლელი შეიძლება იყოს უდანაშაულოც. შეგიმჩნევიათ, რომ გიჭირთ სიახლეებთან შეგუება და როგორ გაღიზიანებთ ადამიანები, სხვისგან გამორჩეულები და განსხვავებულები. გაგიტარებიათ ერთი ჩვეულებრივი საღამო თეატრში საკუთარ თავში და ბალიში ჩაძირულს. მე ხო ყოველ შემთხვევაში სუმაგის მცდელობა მაქვს. მთავარი პრობლემა, ესე ვთქვათ, რაც არის და რაც გასარკვევია, არის ის, რომ ადამიანი შეიძლება ერთდროულად იყოს დამნაშავე და უდანაშაულოც. ესეც ხდება. სპექტაკლზე იმის თქმა შემიძლია, რომ თქვენი მაყურებლებიდან გამომდინარე, უმეტესად ახალგაზრდა მაყურებლები გყავთ, ხო? ძალიან გამიხარდება, თუ ყველა მოვა. 29-ში და 30-ში სპექტაკლი, ნოემბერში კიდევ არის 18-ში, 19-ში და 20-ში. ეს გახლავთ სამძებრო პოლიციის დეტექტივი. არის სპექტაკლი თითქოს კინოელემენტებსაც შეიცავს, რომელიც თეატრთან ოსტატურად არის შერწყმული და ეს ორი სინთეზი თანამედროვეობას კიდევ უფრო უსვამს ხაზს. დეკორაციებში სისადავე შეინიშნება, რომ მაყურებელმა ყურადღება მხოლოდ გმირებზე გაამახვილოს. აღმოგიჩენიათ, რომ საყვარელმა მშობლებმა მხოლოდ მსხვერპლად გაგზარდეს ან უარესი ზოგი თქვენგანი ჩაგვრელადაც. გიფიქრეთ, ოდესმე საიდან მოდის თქვენი ბავშვობის ამდენი ტრავმა. გავაანალიზოთ ჩვენი ბავშვობის ტრავმები. თუ ამას გავაანალიზებთ, უკეთესი მომავალი გვექნება. რაღაცნაირი უცნაური სპექტაკლი გამოგვივიდა, არ გავს დღეს პუბლიკა არ მიჩეული მოკლე სპექტაკლებს. რეჟისორებით ფიქრობენ მაყურებელზე და ჩვენ ამ შემთხვევაში შევცვალეთ გეზი და პირიქით, ჩვენ თავაზობთ ჩვენი თამაშის ფორმას და თავაზობთ, რომ ჩვენთან ერთად გაატარონ ფაქტიურად მთელი დღე. მაყურებელი მათ ყოველთვის თვლიდა ნიჭიერ და გამორჩეულ მსახიობებად, მაგრამ აქ განსაკუთრებულად გამოჩნდა მათი შემოქმედებითი პოტენციალი და დადასტურდა ფანტაზიისა და პროფესიონალიზმის მასშტაბი. ბედნიერი დასასრული ცხოვრებაში არ არსებობს და იცით რატომ? იმიტომ, რომ თქვენ არასდროს გაგიტარებიათ ერთი სრული საღამო თეატრში. თქვენ არასდროს ყოფილხართ ლაუნჯ სპექტაკლზე სამი ანტრაქტით და მსუბუქი ვახშმით. თქვენ არასდროს დაგიგემოვნებიათ კერძის წარმოდგენა ბალიშის კაცუნა. რა თქმა უნდა, არა. მაშინ 29 და 30 ოქტომბერს საღამოს 6 საათზე თქვენ მუსიკისა და დრამის თეატრი გაგიმასპინძლდებათ.